Ყოველი წლის ოქტომბრის ბოლოს ამერიკასა და ევროპაში მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ჰელოუინის დღესასწაულს აღნიშნავს. ბოლო წლებია მას საქართველოშიც მოქალაქეთა ნაწილი აქტიურად უერთდება სხვადასხვა ღონისძიებებით. საქართველოს საპატრიარქო ჰელოუინის დღესასწაულთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამი არის, რომ ღონისძიება წინააღმდეგობაში მოდის მართლმადიდებლურ საეკლესიო ცნობიერებასთან, რის გამოც მისი აღნიშვნა და წარმართულ რიტუალში ჩართვა ყოველად დაუშვებელი არის. Გურჯაანის სამების ტაძრის მოძღვარი მამავაჟა სონღულაშვილი მოარწმუნეებს მოუწოდებს, რომ არ მიიღონ მონაწილეობა მსგავს აქტივობებში და დედა ეკლესიის სწავლებით იცხოვრონ. Ჩვენ ვიცით, რომ ბოლო წლებში სამწუხაროდ ცდილობა არის, რომ ტრადიციად იქცეთ ჰელოვინის დღესასწაული და სამწუხაროა ის, რომ ამ დღესასწაულთან უნდა დღესასწაულისთვის უნდათ რომ სკოლების, ბავშვების, ახალგაზრდების მოზარდება გაუცნობიერებლად ჩართულობა. ჩვენ ნახეთ გუშინ საპატრიარქომ გავრცელა განცხადება, რომ სრულიად მიუღებელია ჰელოუინის დღესასწაული, ესე ვთქვათ, ეს მასკარადი საეკლესიო სწავლებასთან აბსოლუტურად მიუღებელია და პირიქით, აი წარმოიდგინეთ, რომ დაცემული ძალების მასკას იკეთებ ადამიანი, რაღაცა პირმოსისხლული დახატული ახალგაზრდები და თითქოს უვნებელი დამდრო რას ემსგავსები ადამიანი და რას ნიშნავს უნებელი. Და მე ვფიქრობ, რომ ვინც მორწმუნეა და მართლმადიდებელი ადამიანი ადამიანად თვლის თავს, უნდა იყოს სინოდის ეკლესიის საპატრიარქოს მორჩილებაში და დაჯერებაში და უნდა უსმენდეს რას აკეთებს საპატრიარქო განცხადებას და ამის მიხედვით უნდა მოქმედებდეს და შვილები უნდა აღუზარდოთ არა ესეთ დაცემულ ძალების მიმსგავსებაში, არამედ ეკლესიაში ტარებაში და ლოცვა და წირვალოცვა და აღსარება და ზიარება. Და უნდა თუ მორწმუნეთ თვლის ადამიანი თავს, უნდა ემორჩილებოდეს ზედა ეკლესიის ყოველ ქადაგებას და მოძღვრებას და სწავლებას. ღმერთმა მოგვცეს ამის ძალა, რომ ჩვენ დაჯერება მოგვცეს ჩვენი ეკლესიისა.